მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ კვლავ შემოგთავაზებთ ჩვენს მორიგ ჩელენჯებს და დღეს ტრადიციულად ვარ ჩვენ სამი თქვენთან ერთად. ნიკოლოზი, ლევანი, ლევა თუ იმალები ხარ მაგაში. მალავე. და დღეს ყავს ძალიან მაგარი ადამიანი, სტუმრად, ძალიან მაგარი იუთუბერი და თქვენ მას იცნობთ როგორც კიკო ანონიმალი და ანონიმური ფაქტები. და მოკლედ აუმოჩეს. და მოკლედ დღეს შემოგთავაზეთ ტრადიციულად სამ ჩელენჯს. პირველი იქნება, რა თქმა უნდა, კროსბარი. ოღონდ რაღაც სახესხვაობა იქნება. ეხლა დავლაგდებით და ყველაფერს გაგაცნოთ, ასე თქვა, წესებს. მოკლედ წავიდეთ. დავაი. მოკლედ მეგობრებო, სანამ გადავარ ჩვენს პირველ ჩელენჯზე, აქვე შეგახსენებთ მეგობრებო და მოგმართოთ პატარა თხოვნით. ესე იგი, ბევრ მაიცით, ახლა რომ ვიღებ გათამაშებაში მონაწილეობას, ანუ ლეისის გათამაშებაში და მჭირდება თქვენი გვერდში დგომა. რჩება სულ რაღაც 2 დღე. და ნუ მოკლედ ძალიან მჭირდება თქვენი გვერდში დგომა და რა უნდა გაკეთოთ ახლა თქვენ ამისთვის? უნდა გადახვიდეთ აღწერაში მყოფ ლინკზე ლეისის გათამაშების და უნდა დაალაიქოთ ჩემი სურათი ომარ ჩიტიშვილის, ანუ იგივე Go Let's Play. ყველაზე გასვენაცვლი. დიდი მადლობა ყველას. წინასწარ და ეხლა კი გადავიდეთ ჩვენს პირველ ჩელენჯზე. პირველი ჩელენჯი როგორც გითხარით, იქნება კროსბარი, გასვენაცვლი და სტანდარტულად ვიწყებთ. პირველი წერტილი, მეორე, მესამე და სახესხვაობაზე რაც გითხარით, ეს იქნება უკვე მეოთხე წერტილი. და მეოთხე წერტილი იქნება მოედნის ბოლოდან უნდა შევეცადოთ და გავარტყათ ჩვენს, ასე ვთქვათ, ხარიხას. ძალიან საინტერესო იქნება, მე ვფიქრობ, და მოკლედ მოდით შეუდგეთ და პირველი დაარტყავს ჩვენი სტუმარი კიკო. დავაი, ძმას ვენა. დავაი. პირველი კიკო. ნიჩიო, არა და მეგობრებო, სატესტო დარტყმა გააკეთა ახლა ამის წინა გაარტყა. ყოვაზე. აუ, ლევან, არ გაეცადო ამას. აღრომა. აუ, აი საღოლომა რომ იყარი იქ ვერ დავარ. აუა ნიკოლოს. არა, არა, აი. მოკლედ მეორე წრეზე წავედით მეგობრებო. ვერავერ გავარტყით სამწუხაროდ და ახლა ნახოთ. გოდაწინაო. ო, შტალ. მამალი ჩვენთან არის, როგორც ყოველთვის და ლევანა მეგრევე. ჯარი მას, ჯარი მას დასტელში რო ხან მეგობრებო. აუ! ო, მორჩა, ომარისე. ჩემი დრო წავიდა მეგობრებო. ომარისე. ჩემ მოიცა მე და კი გადავაჯი. კი, კი, ჩვენ მეორე წეწუზე. არ მოდები. აუ. იყოს იყბალის ხონ. რა ფაქტები დავდეთ და? აუ, არიღებდა ბიჭო? აუ, არიღებდა. ვა, არიღებდა კი. შენი ახლა ნუ. კომენტში გამიგდა რა. ვიც ფეხი. ნახე, ნახე, მოკლედ რა ფორმაში არია ბიჭები. თო ეხლა უნდა გამოვწოთ. გადაპერილია მეუბნის აიგრე მე მარტო ხეთინახტებათ მეგობრებო. ახლა ისე, როჩე. ფორას ვაძლევ რა. აი, არ ვაკარგა. ხეთახო მეოთხე წერტილია რა. დაუშადა ვასტანდი ინ სტრიტ. სატანი გაგიმო. კომა 6 different teams in champions league. ნიკოლოზის დაწყის მე მეგობრებო, ბურცა ეს ცეცხლები გაუჩნდა. აბა რა. ადრე არ ქონდა ეს. იბრაგიმო, ვიცით მეგობრებო. კიკო მესამე წერტილზე როგორც ეს. და ნახოთ. ნახოთ ხარ შემოხავას. შენ? არა, არა, ბიჭო, იმენა ურთხა. საღოლ, საღოლ ძმას ვერ ნაცვალე. ამო, მარასვის. სი. ნახე, ნახე, ნახ, აუ, მეგად. მე ჯერ პირველზე ვარ, მეგობრებო, ასე რომ აიქ მიგი. წავედი. ეს წავედი და ვაფშე რაღაც გამოვიდა. სამბექი მოვა. სამბექი. აუ, ბიჭო, ეხლა უკვე ეს ნერვის ქრისტიანო არ. აი, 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 აი. აი, ძალიან. ლევანი, მეორე წერტილი და მეგობრებო. ომარ რომ წერტილია? 20 არავის არჩერა, თავად. არგენტინას ავიდა. როგორც ბიჭო, აი არგენტინა რო წააგო, გუშინ მესიო დავ და აი მე გონია რომ ამოწონა. თავარი აქ ნა დავარ, პირველი.
არგენტინის დედავატ. სოლიდარობას უცხადებ ბიჭო მე. აპონტია ეხლა რა, მესი ვერ ითამაშა, ეხლა მე კროსბარებს უთხატო. ფოვაზე, ტელეფონი. ავიდა. არა, არა, მეგობრებო. ჯერ რა ქვა? აუ. დადავობჩი. так. ო, შეძახილები. აბლობა. აუ, ვოს. აუ, ჩე. მე გადავ. მევა, давай ბარემ შესტენე. ესა გადმოვი. და მეგობრებო, ჩემი დრო მოდის. ჩემი დრო. აუ, ლევან, ლევან, სად რახაკეთ, ლევან. მეგობრებო, დავა. Goodbye, motherfucker. აძლევთ მას, დენას. მადლობა. რა იყო ეხლა ეს ბიჭო, რამდენი ხანი ვერ ვარ თყავდი. მესის დე მესის ბრალი. ამორბენი. დავაი. არა, აქ ნაღლი აქ და თუსა. ნიგანი როგორ. ოჰო. არა, არა, ბიჭო, რაღაც კენტორი გაგები. თუ ყავდეს უშვებდი ხოლმე. ახლა რა რაღაცა ჯვან, ლე, ვან, დავაი. დავაი ნიკო, დავაი. ამორბენი. არ მიჯერებს ნიკო მის. ვეუნე ბიჭო, დაარტყი ტექნიკაზე. არა. აჰა. აჰა ძმაო. სიან გარნიერო, ხოი. აა, ფეიბო ნიკო ჩემპიონი რო. ხო, ხო, ბაზარი არა. აა, შენ გამორთი? დავაი კიკო, ძმა, შენ. დავაი. დამთავრე, რა ეს ჩელე, თუ დავიღალე, და რა შეგვიძლია? აი, ბიჭო, თუ იძატო, რაღაცა დიდი, მიზიკა. კი, აი ხაკე და წეგი თუ დავაი, რა? ხო, დავიღალე. მე ისე მეურ გამოვჩი ამ ჩელეში, თორე არა, რა. და, ოპ. აუ, მე გადავე, ბილე ვანტო. რადო დაუძა ლევანი 13 მილიონზე. რადო დამდიო, მაგრამ ამდენი ხარი არ გავწერდი, რაღაცა. გადმოვიდი მეგობრებო, მე 13 და ვნახოთ რას ვიძავ. არ ვიცი რაღაცა. უცნაურია ზან, ოვარი სადა ჩარჩენდი. ეხლა ნახე ლევა, შესახე, შენ გეცნობ. მე ისიც უცხადებ სოლიდარობას. დავაი, ბა. ოა, რაცოტა, რაცოტა. აუ, ნიკო. ნიკო, ხო? ან მე მოვიგებ ან სამყარო დაიქცევა რა ნახე. ეხა დავა კომენტარებში რა ჩიკა. ფოტო და იმო. ფოტო იქ და იქ მოყოი მე სნაიპერი. აუი. ოპა. ეხა ლევანი ლეონსიო ლეონარდო აუ რა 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 ეს მაგას მომდი ხო რა მოი შეკენა ძალიან მაგრა ფიჟიკა მაგარი აუ რა მაგრამ ეს
პირველად ისტორიაში მეგობრებო, პირველად რაც ჩვენ ჩელენჯები მიდის, პირველად მოვიგე კროსფარით. იე ხო ეგრეა. პირველად მოვიგე, ხო? თუ არ მოვიგე. გამო ლევან, გამო. აა, ჯერ არ მოვიგე. და ნახო ბომარი რას. მესამეზე ვართ. ყველაფერი რიგზია, ძმეს ვენას ვარ, ნუ ნერვიულა. ნიკოლოზმა ჩეთები ჩართო, უცებ მეგობრებო. არა, ნიკო, ათი ქეთი გიყენია, ძმა. აა, ბიჭო, 48 მიდა. ბანს დაგადები. დავაი, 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 დავაი. ეს ტექნიკაზე გაუთვალე, ბიჭო, რა იქნება ეს ტექნიკა. მეც ხო ლევანია გადასული მეგობრებო, მე უფრო წერტილზე და ნახოთ ახლა ლევანი რა შემოთავაზებს. ჩვენს ჩელენჯში პირველად უტყავთ მეოთხე წერტილიდან. ძებ შემოვლეთ. მოდი ლევანი. ავიდა. აუ ლევან რა, მიწიდან არა, არა, მიწიდან მოხდა ბიჭო. ლევან ძმო არ გიკადრება ეგეთი რაღაცებია. დავარდა მოხდა და გადახტა და ჰაერში კალია დაეძაბა და ტრაექტორია შეუცვალა და რაღაცებია. აშკარად არ მიდიო. ომარ არა შენიც. იზადება ომარი. წირე გამორბენი და აქვე. აუ შევოც. აი აბასენი. არა რა. რაღაც. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს წარმოგიდგენთ ფორტნა. ა ფეგურჩენი. რა? შენ ხა იმ ხელავა კაცი ხარ, როგორ არ გამოჩნდა? ნახოთ. არა. არა. იმენა, იმენა ამდენი. გი, გი. აი! არა. აჰ, შენი. ლევან მიდი, ლევან. უკეთ ლევანი ძალიან სერიოზულად ემზადება მეგობრო. შანსი. აი ხა რონალდოს სტოიკარო დაიჭირე ლევან, მაგიტო ვერ გაარტყა რა და აუ მე გადავები ლევან. არა. ნახე გამორბენი. სამწუხაროდ ვერა მეგობრებო, დააფას ეს ადამიანები ძალიან ძნელია. ამ სიცხეში სტადიონზე ყოფნა და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება. არ დაგავიწყდეთ. ნახოთ, ნახოთ. დავაი. ნახე სხვა გუნდა. ეს ნოუსკოპი იყო? სანიშნავად გაიპარა. მადლობა. აკმა! აუ ლევან, როგორ ლევან, როგორ? აი ეს ვიდეოს ვაკეთებ, ნახეთ რომ ჭრია და წხვიანში. ეს და აი ცაც უნდა მე ვიყო ფარჩაკი. ეს ვენაცვალე, ბიჭო. აი და ვაი. აუ, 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 აუ. და ვაი. აუ, კიკო მაი. აგერია ძმა მიზამი რა. არის ხლება ლევან. დავაი ლევან. ზალა უნდა ლევან, ზალა. როგორც ძალიან ისე არა რომ ეხა გადააცილოს ადგილს. აუ, აუ, ლევანა კეთი მოიცა. აუ. ენა. დავრო. ბიჭო, ემოციები დამანახე, ბიჭო. აი ემოციები. ომარ ღმერთი, ღმერთი, ომარ ღმერთი. კედელ შეახტი, მოდი ახ ბიჭო, გამა შეაფრინდი ბიჭო ამას, ხო? მეგობრებო. რამე ხარჯენა, რა ვიცი, რა იყო, მოგეს. აღარც, აღარც, შანგა, აღარც, აღარც პენალი. ოიც აღარ აკეთე. ვიცოდი, რომ აი ეს ყველაფერი. აა, მე მაქვს დათქმა მეგობრო. აქვს ომარის. ამიტომ ჯერ დავედოთ. აი, ვიცი, ხო, ომარი ძალა ვიცი და ეს იგივე მომენტი ირანმა რო გაიტანა და არ ჩაუთვალა. და დაგყვეთ დათქმა მეგობრებო. აუ, ჩენა.
მოკლედ ეს ბუგის მოძრობა იმენა ისტინურია და ოკებია. უმოცავ დამსახურებულად პირველად როგორ გართულა ისე. იმოცავ. მართლა არჩევა. პირველად რამდენი ამოვჭერით, რამე დაგიმონტაჟე, მაგრამ მაინც მოიგე ხედავთ. თან ბოლოსაც ვერ ვიხსენე როდის მოვიდე 69 ის კაი გავიხსენე, მაგრამ არ უსამოგე. აი ეს ვერ გავიხსენე ვაფშე და იმენა პირველი ტიტულია. და ვიცი მოკლედ გახარებული ვარ. ხო, მაგას არ გეტყობა სახეზე გახარება. მეოთხე მანძილი დარჩა. ხო და ისა რა ქვია? და ეს დიდი საქმე გააკეთე. ხერო ვერად. კროსფარი მენა, აუ, არ მართლა არ მომიგდა. სულ შენიგებ წვეშე, ვაფშე არ ვის არ მოგვია, ხო? ეხა პოსტა კადრის მიღმა იყო მოლაპარაკება მეგობრებო რა. აი, სადაც ხა იმე. პიტრო. მაინც ფრისტაილერი კაცი ვარ. კაიყო, კაიყო, კიკონა ძალიან მაგარი ის კაცია, წინააღმდეგობა მაგარი. ერთხელ მაინც მომაგებინე ომარო რა. მეთქი ლევან, აქამდე სადახარ მეთქი ძმაო. კაცობა ამა. ო, რა და მეთქი კროსბარის დედასარვატირები მიდინე გადავიხადე მეგობრებო რა. თან რამდენ კაცს მიიღო ბიჭო ერთი 10 სუტ განამართა გადაო მეგობრებო მართლა მიულოცოთ ლევანს. მართლა უძლიერესი დარტყმა. ლევანს აპლოდისმენტები. მადლობთ. მადლობთ მეგობრებო, დიდი მადლობა. მე რა მადლობა, ლევა მადლობა მოუხარ ხარ. ტაშგიკა. მადლობა, მადლობა მეგობრებო. სიო მეგობრებო, როგორც იქნა დავასრულე პირველი ჩელენჯი? თანები. ოჰ, ჯერ პირველი ჩელენჯია, ბიჭო, მე რა დავები, ეხა დავიწვევი მაგრას. წალზე ხორდა. და გადავალთ ეხა მეორეზე. წალზე გავით. მეგობრებო, ვიწყებ ჩვენს მეორე ჩელენჯს და მეორე ჩელენჯის წესებს გაგაცნობთ ეხლა. ვიღებთ ბოთლს ხოვაზე ხართ. ვდებთ ბურთს და ურტყავთ კარში. აი გაჩვენებთ ეხა უკვე. იგი კარში მიაწერა. სტენდი მოიხო. და უთხავთ რა. გეკრება მეგობრებო, 33-იც და ყველას. ნახოთ. ჩემი აზრით საინტერესო უნდა გამოვიდეს, თან განსხვავებულია, ცოტა არ ხონია ესეთი ჩელენჯი. მოკლედ წავიდეთ. აი, პირველი და კიკოსი 33-იც და გვაქვს მეგობრებო, შეგახსენებთ. არა, არა. სიო, ეგრევე უნდა ვტენოთ, როგორც დავდეთ. დავაი. დავაი. არა, არა, მანდ უდარ უნდა გაუთვალო. ლეო, ეგრე რა იყო? გამოფენი! აი დაიწყო! დავნახოთ. ბაზარი არა, შესანიშნავი, უამაზე. ნახოთ. მეორე წუთა შევაგოთ უეჭველი, იმიტომ რომ წავომეწია ფიქო უკვე. ეხა შევა ლევანი წავომეწიოს. აი ეგრეა. აი. მეორე წა. ვარი დავთმე, მაგრამ ამას ვეღარ დავთო, რა ვქნა. მეგობრებო, ამასობაში ლაიკი, ბიჭო. აღწერაში ლინკი, გადადი ლაიკი, გადმოდი გვიყურე ისე. აი, ნიკოლოზის. შეძლო ნიკოლოზმა, შეძლო. და შეაგდო. დავაი, კიკოს დარტყმა, ლევან გამოიწინევა. ზოგადად დარტყმები ესე უნდა მოხდეს. ნოუსკოუპი. ოპა. ვა! ეს ცოტა ნოუსკოუპური დარტყმა იყო, ეს ფორტნაიტი რაღაცა. ოი. დაბოთ. აა! თავარია კარში მოვარტყა. იპოვითის რეაგირება ძალიან მეგობრებო, ნიტოს კაცო. დარტყმა 100% ის. არა, ნუ აბო, ბიჭო, დადი იქ. ვიცი თვა. მერო ვიცი ის უკვე სულ. გინოცა ზო მაიკეს პოსტ ამერიკას საქმე ხო აქ მაინც თემა გასაკეთო. დავკნათ ხლაბა. კოსბარი არა, ეს მაინც. ლევანასთან გარიგება დავდე რა. კოსბარში თუ მომაგებინებ 50 ლაიკი ჩემზე არისო და რა და პირიქით მეგონა მეგობრებო სიმართლე გითხრათ, მაგრამ ეს მეოთხე წერტილი იყო უძლიერესი დასმა, მაგრამ არ დაასვა ზამ. მეოთხე.
კროსფარიც იყო და კროსფარი. ლევანის რაც არ მოუგია, აი აქ ამოიღო ყველაფერი. არა, რა მოიღო? ანუ ამოიღო მოგებები, თორე რა მოიღო. გორიდან დავარტყეს, აი და წავიდეს მე. წვეჭი გორიდანი. მოგეთ მეგობრებო, შევხვდებით მესამე ჩელენჯში და კი არა და გადავალთ ახლა მესამე ჩელენჯზე და დაგიბრუნდებით. ესე იგი მეგობრებო, დაგიბრუნდით ჩვენი ბოლო დღეისათვის მესამე ჩელენჯით და მესამე ჩელენჯი იქნება ყველასათვის ნაცნობი, ეს ჩელენჯი გქონდა ჩვენ. რამ რუსო და ჰულირო იყვნენ ძმებს ვენაცვალეები მაშინ. ანუ ურტყავთ 11 მეტრიანს, პენალტს და რა ხდება ახლა რა? მოვდივართ კამერასთან და გეუნებით თქვენ სიტყვაზე ზედა მარჯვენა. მივდივართ იქ ავაჩვენოთ ზედა მარჯვენა და უარტყავთ ზედა მარჯვენას, მეგობრებო. მაგალითად. ეგ არის, ეს მაგალითია. ჩელენჯში გოლი იქნება, ხო ასე ხართ. და მოკლედ, აი ესე თუ ვერ შევასრულებთ მეგობრებო ჩვენს ნათქვამს, ანუ თუ მაგალითად თქვით ზედა მარჯვენა და გავიტანეთ ქვედა მარჯვენა, არ შეგვეცვლება შესაბამისად გოლი. აქ გვექნება ყოველას 5-5 წდა და მოკლედ ნახოთ, სახალისო უნდა იყოს და საინტერესო. მოკლედ წავიდეთ. დავაი პირველი ტიპი. ქვედა მარცხენა. ორი აზრი არა, რეაქცია ქვედა. და გოა ხალხი. ამი ვიცე. მადა. აუ. ვაკლა. ეს დაბალი უჩა. რა? იმე და პაიდაბრო გაიგეთა. მარჯვენა. აი, რაცა. წავიდა. მაგრამ სამწუხაროდ მაღალი არ იყო. გასულიყო მაინც გაიგე. მარცხენა მაღალი. ა მარცხენა მხარეს რა. ზედა. სათარომა. მარჯვენა დაბალი. არ მაღალი იყო მაგრამ. ავა იყო. მეორე წრე მეგობრებო. მეგობრებო. ეუ გამომიჩნე. მეორე წრე. ლაიკი. ლეისი. ოდი შევწვი ხა მეგობრებო და დავარტყამ მარცხენა დაბალ კუთხეს. ნახოთ. მარცხენა დაბალ კუთხეს. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ნახოთ. ჰმ? ნახოთ. აუ იმენა რა ნეიმარ ჯუნიორ აბარა სადავარტყეთ მეგობრებო ქვედა მარჯვენა არა ხო ქვედა მარჯვენა ისე რა. ჩემი გან მარჯვენა მხარეს. კაცო. ვატა. ეგარი. აღალი თუ ნახოთ რა სიზავს კიკო. კიკოს მესამე და უბრალოდ ბატონი კიკო შეულობა. ა ისე ვიგიო მარცხენა დაბალი. აუ ეგარი. ევანა ოხელია. ისე მარცხენა მაღალი, მაღალი, ოღონდ მაღალი. მარცხენა. აი ეხლა კი ჯარტმის დრო მოდის მეგობრებო. ეს უნდა ყურო დაპირება, ამას ჩვენ ვიხილავთ ამ წამს. აუ ლევან, შუა გეთქვა, ედიქნებო. აი ეხლა 100. ზედა მარცხენა.
ხა მოვა და ჩაფჭუშულებს ნახოთ ისე მარჯვენა მხარეს მაღალი რაც არის არ ბიჭო კამერაში აქვს ნახოთ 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 გამორბენი შესანიშნავი იყო სიდემანძი მეოთხე წრე და ნახოთ რა შემოგთავაზებს კიკო მოდით მა მარჯვენა დაბალი მაღალი დაბალი ოპრეთ მეკოპრეთ ხო ეხლა ვაკეთებ ესეთ რაღაცას ამ შუაში დაბალს სტია აცელი რაღაც მოები რა ნექსიმო საინტერესოა, ეს უკვე საინტერესოა, მეგობრო. აა, გაიგეთ და ეხა დავარტყათ. კენა ზედან მაღალი მეუნები დაფუშულია. აჩა გეთო. ზეხარტი. მოკლედ ხაზე ისე რა მარჯვენა მხარეს. დაი ხო? აკა. ო, ხარა, აკი, აკურო. კეთილი. ხაიტოლა. მიგოსაც ერთი. თვითონ სვარ ყველა. აი ხა გოლის გატანა გამარჯვების ტოლფასი. მოდი ხა მარჯვენა მაღალი ხედავარტყა და. ორზე გამარჯვება უკვე? არა, ნუ თვითონ გვაქვს ეს ბოლო წრე არის, მაგრამ. მარჯვენა. მარჯვენა მაღალი. მეო ნაკი. სორი, აბა, ფიქრობ. გასე ძლევა რაოები ბიჭო მე. ის ბა რაო და. აკი, ო! შედარ, ტი. ბოლო გუდაი. ო, სწორ უეჭვენ მე შევაგდო რა, მაგრამ. ხა დაწუნებული არ არის. ვა ბიჭარი! არი? ხო. ხო და ბიჭო ის ტიპი რომ მოვიდა რა. ოპა. რა მე? რა ხარ? რა ხარ? რა ხარ? აი ყველა ეს ლეისის გათამაშება ამეთქი და ბიჭები მეთქი ხა ლაიქებენ და დაალაიქებენ მეთქი. და თუმე ომარ ჩიტიშვილი გამოდის და დაალაიქებ. ხო და ბიჭო. მეთქი სხვა რა ხდება მეთქი სტავლაში როგორ ხარ? გამოცდები ჩააბარე, ვერ ჩააბარე მეთქი და გიმიამ გამჭედა მე მაგინდის და უატირეო და აი დღეს გამჭედა აი ამ გოლმა რა. ვარტავდი ძეს? არა, ვერ იგი. თუ გაიტა ნიჩი არის შენ და ლევან შორის. მე და შენც ორი ხო? არა, ერთი აქვს. ერთი. აუ, მე გამოიჩი. მე და შენ. მოდი, მოდი ძმა, მოდი. აი, გიხარი და შენი ხარ. ზედა მარჯვენა. ან თქვენი ხარ, ზედა მარჯვენა. აქ მეკარე ვერ აიო. მე და შეხი რომ მოიყვანო ის წერაი. ეს უკვე მესმის ეკუთვნის. ვაი, არის ხო? ხო არის მარჯვენა. ბიჭო, ეს შუისკენ არის უფრო თუ მარჯვენა იყო. შუაი, ო, ხო შუისკენი. მარჯვენა არის. ხო შუისკენი. კაროჩე, მიმართულება კი იყო მარჯვენა, მაგრამ სუფთამაზე რა აღყოფილა, მაგრამ რავი ერთი. რავი, აბა ბიჭებო, ჩაუთვალოთ ნიკოლოს. ეს უფრო იყო მეგონი. ჩაუთვალეო რავი. აი, იყოს, ჩაუ მეუთვი, მე ჩემთან არის პროექტობა და მეუთვი. აი, დავაი. ნიკოლოს და ლევან შორის არის ხა მოკლედ. ფორთაბზოლა. და როგორი რაღაცა ეცი მეგობრებო. ძალა აღამი და კლასნაც რო დაბალი, მარცხენა ჭკაპა ეგარი. როგორ ჭკაპ? ჭკაპ. აა. ხო ჭკაპს ხო? ო, იძაბება სიტუაცია. მაგრამ ვაშინ არის გადამწყვეტი დარტყმა ის თუ იყო ეს საერთოდ მაშინ ესეც თუ ეწუნე ესე იყო ის მარჯვენა დავი დავი ახლა ცედა აი აი მაინც მარჯვენა ცედა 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 მარჯვენა ბიჭო
არის ხო? ლევან, მოდი ახლა რაღაცები გააკეთე კამერით, შე რო ვიცი ხომ. ესეთი რაღაცები. როგორ არის ხომ ლევან ეს? ლევან, ეს როგორ არის? აგ, აგ. ეს როგორ არის ლევან, გააკეთე მოდი ესეთ რაღაცები კამერით. ოჰო, ეს თვითონ გაეჭინა. აა, გუშინ აკრეთავ ვითამაში, ხო ვაზე ხა, აი. აუზი, ყოდა ტიპები, ეს ეგეთი ტიპები რო არიან. რავი. მეორე ჩელენჯი, მეგობრებო, მეორე ჩელენჯი. დუბლი შევასრულე. იაშუმა პატკატი გამოკეთა, რა და. ეთი, ყავა მე მე ბიჭებო, ყავა მოგდო, მერე გაუნ. ცოტა რა. ცოტა ყავა გავარს. აი მესმის თავში ავარდნა. და სტორი მოიგოლივან. მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ, დავასრულეთ ხე ჩვენი ჩელენჯები. გამარჯვებული ორი ჩელენჯით ლევანი, ერთით მე. მაგრამ მე არაფერი ხა სუჩ მე ხوار მოვიგერა პონტია ბიჭო ესეთი. და მოკლედ შეიცვალა ხო? შეიცვალა რა. შეიცვალა. ნუ ტრავმა მივიღე, მაგრამ გუშინ მესი ვერ ითამაშა დღეს, მარი ვერ ითამაშა, ზეგ ლევანი ვერ ითამაშებს და ესე რა ხო ვაზე ხა. დღეს მე ტრავმა. მოკლედ დიდი მადლობა მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას. იმედია მოგეწონებათ და ჩვენ სტუმარს გადავცემ ხე თორში წყას გვეტყვის რამის მოეწონა, არ მოეწონა, რას ფიქრობს? პირველ რიგში მოწონება არ მოწონებაზე ლაპარაკი ზედმეტია. მე მოგიწოდეთ რომ უბრალოდ მოიწონოთ ვიდეო და არ დაგვიწყოთ არხის გამოწერა. აი ეს არის თავად. დიდი მადლობა ომარის კიდევ ერთხელ რომ მომიწვია ამ ჩელენჯს. აი ხარ, აი ხარ ძმო. დიდი მადლობა შენ, დიდი მადლობა შენ რომ მოხვედი და გვაფასე და მოკლედ აი ესეთი მშვენიერი ჩელენჯი გამოგივიდა. დიდი მადლობა ბიჭებს ყველას. მოკლედ დაკავდით მეგობრებო სპორტით, დაკავდით. ძალიან მაგარია, ეხა დავიწვევი კიდე, მაგრამ მე არაფერი. მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომავალ შეხვედრამდე. ნახვით. კარგად, ყოველთვის. აი ესა უსიბავია.